საპარლამენტო კომიტეტების ფორმატში საჯარო დაწესებულებაში შრომის ანაზღაურების შესახებ საკანონმდებლო პაკეტს განიხილავენ, რომელიც საჯარო სამსახურში პრემია დანამატის გაცემის ახალ წელს განსაზღვრავს. პარლამენტის ბიუროს გუშინდელ სხდომაზე გადაწყვეტილება მიიღეს, რომ აღნიშნულ საკანონმდებლო პაკეტზე მსჯელობა 2 კვირა გახანგრძლივდეს. ცვლილებების თანახმად შრომის ანაზღაურების მაქსიმუმი 10% შეიძლება იყოს პრემია, ხოლო დანამატი მაქსიმუმ 20%. რაც შეეხება ჯილდოს, მას არ აქვს შეზღუდვა. მემაცხენდება ჯერ კიდევ პრემიერ-მინისტრ ღარიბაშვილის დროს, როდესაც ჩამოიყვანეს ცნობილი გერმანელი ექსპერტი, რომელსაც უნდა გაეცა რეკომენდაციები, როგორ არ დარიგებულიყო პრემია. ხო, ეს ხო კომიკურია, პრემიის არ დარიგება სჭირდება ძალიან მარტივი რამ, რომ თვის ბოლოს უცხების ხელმძღვანელმა ხელი არ მოაწეროს პრემიას. ამას არ ჭირდება გერმანელი პროფესორი, ამას არ ჭირდება სახელის შეცვლა, ამიტომ პრობლემა რჩება. რჩება საკითხი, რომ დღეს დღევანდელი ხელისუფლება ძალიანად არის საკუთარ კეთილ დღეობაზე ორიენტირებული. ხელმწიფო მოხელე ყველა უნდა იყოს ანგარიშვალდებული ერთი კავნის წინაშე. რატომ უნდა კონდეს 254000 ლარი ხელფასი რომელიღაც მარეგულირების კომისიის რომელიღაც წევს? ორჯერ მეტი ვიდრე პრემიერ-მინისტრს და პრეზიდენტს ერთად აღებული. რატომ? და 7ჯერ მეტი ვიდრე თუნდაც დეპუტატს. რატომ? ჩემზემეც მუშაობენ ისინი, ან დაუშვათ თუნდაც იმაზე პრემიერზე ან პრეზიდენტზემეც, რის გამო? აი ასეთი ან კინიგზის შეფს. რატომ უნდა კონდეს 10 ათეულად